მსოფლიოში ანალოგი ჩემი ტიპაჟების თითქმის არ არის. მთელი ჩემი ცხოვრება ყველაფერს ერთად ვაკეთებდი და პარალელურად. არც ერთი მიმართულების წრე არ მიღებდა ბოლომდე თავისად და თავისთან. მთელი არსით ვარ ინტროვერტი. მთლიანად ვარ ჩემთვის და ჩუმად და მარტო. ნიკოლოზ რაჭველი, ადამიანი, რომელიც არ საჭიროებს წარდგენას. მუსიკის ცოცხალი კლასიკოსი, კომპოზიტორი, დირიჟორი და კინომუსიკოსი, რომელმაც წარმატების გზა ვუნდერკინდის სახელით დაიწყო. ხანდახან მგონია, რომ შენ ტალანტს ყველა იღებს შენს გარდა. საერთოდ ვუნდერკინდის ბედი ადის ბეწვის ხიდს. ყოველი შენი გამოსვლა იყოს ესეთივე სენსაცია, ყოველი შენი ახალი დაწერილი მუსიკა იყოს აღქმული როგორც საოცრება და ეს აღარ ხდება, იმიტომ ჩვეულებრივი ხდება ეს ყველაფერი. როგორი იყო ბავშვისთვის ეს ყურადღების ცენტრში ყოფნა? ფსიქიატრიულ საავადმყოფოში მოხვდი, ვერ გავუძლებ ფსიქიკამ აი ამდენ სიგიჟეს. აი ეს რაღაცა ვიპოვე ჩემი სულისთვისაც რაღაც გამოსავალი გამოწვევა არის, რომ რასაც მე ვწერ არ უნდა გავდეს გია ყარჩელის მძიმეს. რომ მაინტერესებს ამოი. ძალიან საინტერესო.